მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. თქვენს ეხლანდელ მდგომარეობაზე, წარსულზე და მომავალზე. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, რა სითხოვს სამყარო თქვენგან, რა გამოწვევები აქვს, აგრეთვე წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ თქვენ და მოდით ნახოთ, მომყევით. Darșit videos bolonde, miguret, mismine, celibat, kwenze, ihuses informația, celibat, kwentuis, gajgherde, zalian, sasargeplo, informația. Aizet nairat, avurev, dastas, dat kwenstvalzin. Kwenstvalzin, amovirev, arganeps. Aiz. Tsarsulsem. Kwenit tsarsuli. Muahtinet uragebis concentrireba dastisken. Atunci când acuși și dacă se neptrom, este საჯარო გაშლა და ზუსტი გარანტია, რა თქმა უნდა, ზუსტ გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ თქვენთან მიმართებაში რეზონირდება, რამდენადაც თქვენ ხართ ძალიან ბევრი. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აქეთკენ, მაგიდისკენ, ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ, რამე, აი, რაც გნებავთ. Rați gulit gândat, ce-ai picret. Da, uite scot. Pirveli, țarsuli. Tkven țarsul, zi, abav nahut. Mokle informația, sam sami argani am avut. Erti, ori, da, sami, ai ese. Am nahod eho zavigit ha. Tsarsulshi. Tsarsulshi chance aseti rahatsa. Tsarsulshi chance didi siharuli. Gadametebuli. Gadametebuli siharuli. Ragaze bedinerebit miregebuli. Ძალიან didi siharuli. Magram randomentats akve shegakhsenet rom samqaros ar uqvars. Araperi gadametebuli ar uqvars da qualaperi uqvars zomierat, kho? Zomierat, shemdeg amis mere iqveba ragatsa ai eseti amplituda, kho, itsi da eseti talghovani amplituda, kho. Tkveni siharulis ragat zalyan eseti tservalamde asvla da amis shemdeg iqveba ukve kvevit chamosla. Ak chans tkveni gulistkivili pirat urtiertobasan dakavshirebit chans es, sheliba es iqos karierasan dakavshirebitats, moklet ragatsa talgha movida tkventan siharulis tsarmatebis. E შეიძლება იყოს კიდევ ვიმეორებ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, შეიძლება იყოს კარიერასთან დაკავშირებით. Მოვარდნილი დიდი ტალღა წარმატების და ამის მერე უკვე იწყება ვარდნა. Მე ამას ვსაუბრობ წარსულზე. Ამას მოყვება უკვე ხუთიანის კვერთხები, უკვე ლაპარაკი, ჩოჩქოლი, ისა ესა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ ცოტა იყოს რთულდება, ეს ყველაფერი წარსულშია. Amasan dakavshirebit chota ar iqos kamatits ori mkhare romelits titeuli mkhare tsdilobso tavisi sitqva gaitanos mogret ai eseti situatsia tsarsulshi chota ar iqos mghelvareba ese igi tsarsuli chans ak aseti didi tsarmatebis talga utsbat movardnili da shemdeg es talga ჩამოდის ქვევით და ასე ვთქვათ გადის თქვენგან აი ეს რაღაცა დიდი სიხარული და ბედნიერება. Კარგით, ეს იყო წარსული. Შემდეგ აძმყო აძმყოს ახლა აძმყო როგორ ხედავთ ახლა თქვენ ამ ეტაპზე 1 2 და 3 სამი. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Აქ შანსი ესეთი სიტუაცია. Გამოუვალი მდგომარეობა გონიათ თქვენ ეხლა, რომ თქვენ ხართ გამოუვალ მდგომარეობაში. ეს მოყვება თქვენ წარსულიდან. ინერციით მოდის ეს წარსული. ეხლაც გადმოდის აი ამ აწყოში. Რაღაც თავს გრძნობ თითქოს გამოუვალი სიტუაცია, გამოუვალი მდგომარეობა, როგორ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. Da, gahat șișit. Zalian, ai citrare, zalian gat uepte șișe, e sariu pro nevrozuli, șiși.
თქვენ არაფერი არ გაქვთ ისეთი სიტუაცია არ არის თქვენ ცხოვრებაში რომ აი ესეთი შიშებით იდგეთ რაღაცა სიტუაციის მიმართ გახართ შიშებით ცხრიანის კვერთხები ჩანს ეს არის თქვენი საქმე თქვენი სიტუაცია ნუ იღებთ უკან Nu e უკან ეს არის თქვენი რაც ასე ვთქვათ დაკარგეთ თუ რაც გაუშვით ხელიდან რაღაც აი ესეთი და უკან დაბრუნებაზე ფიქრობთ იცით აი ამ სიტუაციაში თუ ამ საქმის კიდევ ვამბობ არ ვაკონკრეტებ ეს არის პირადი ურთიერთობა თუ საქმიანობა არ ვაკონკრეტებ ეს არის აი სიტუაცია რამაც თქვენ წარსულში მოგიტანათ დიდი ბედნიერება ძალიან დიდი აქტოვანებული ბედნიერება მოგიტანათ შემდეგ რაღაცა ვარდნა გამოიწვია ამ ბედნიერებამ იმიტომ რომ ვერ მოახდინეთ თქვენ გაწონასწორება რამდენთან სამყაროს უყარს გაწონასწორებულობა ნებისმიერ სიტუაციაში სიყვარულშიც სიხარულშიც ბედნიერებაშიც ყველაფერში მოკლედ ვერ გაუფრთხილდით თქვენ ამ წარმატებას და ბედნიერებას და მოხდა მერე ამისი დაშვება და აი ეს მოყვებათ ეხლაც გადმოდის ეხლაც აი ამ აძმყოში და ეხლა ჩანხარდა აი ასეთნაირად რომ როგორ გამოხვიდეთ ამ ჩიხიდან გინდათ ისევ წარმატებულიყოთ გახსოვთ აი ეს წარმატებით მოსული ბედნიერება და ტკბობა გინდათ ისევ ის შეიძლება ისევ ისეთი დიდი ძლიერი შეგრძნებები ბედნიერებით მოსული აღარ კონდეთ ნუ кай ხანი ყოველ შემთხვევაში რაღაცა პერიოდი მაგრამ რაღაცა სიტუაციის მიმართ რომ შიშით გახართ ეს ჩანს შიშით სულტყუილად იხევთ უკან ეს არის თქვენი სიტუაცია და უნდა გაბედულად უნდა გადადგათ ნაბიჯები გაბედულად და ცოტა მესამე არკანი მაინტერესებს ეხლა მესამე არკანზე აი ამისი პასუხი მესამე არკანზე კი ბატონო დესტრუქციული ძალები დესტრუქციული ძალები შეიძლება გარეშე ადამიანი ან ნუ რაღაცა სიტუაცია რომელშიც თქვენ იმყოფებით რაღაცნაირად მოქმედებს თქვენზე გართმევთ ენერგიას მაგრამ მინდა გითხრათ რომ პრობლემა არის ისევ ჩვენში მიიღეთ ეს სიტუაცია ისე რომ თქვენ არ ჩაერთოთ აი ამ სიტუაციის ასე ვთქვათ გამომწვევ რაღაც თამაშში ხო გადექით განზე დისტანცია დაიჭირეთ და დამშვიდით, დაწყნარდით. თქვენ ხართ აბსოლუტურად ენერგეტიკული ქანქარების გარემოცვაში, ასე ვთქვათ, დემონების. ეს არ არის ხა ესეთი ძლიერი დემონები არ არის დამანგრეველი და რაღაცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ენერგიები მიაქვს თქვენგან. დესტრუქციული ძალა. ენერგიები მიაქვს თქვენგან და ნერვიულობაც ჩანს. ეს რაც შეეხება ეხლანდელი თქვენი სიტუაცია. აბა ნახოთ ეხლა შემდეგ მომავალი მაინტერესებს. მომავალი აწყო თუ არ აქვს წყალობს, მომავალი ჩვენია. ეს ნამდვილად ასეა. იმიტომ რომ წარსულზე და აწყოზე ვსწავლობთ ჩვენ სწორი ნაბიჯების გადადგმას, ვითარდებით მენტალურად, გამოცდილებას ვიძენთ და უკვე ჩვენზეა დამოკიდებული, როგორი იქნება ხვალინდელი დღე. აი უკვე აი ამ გაძლიერებული გამოცდილებებით გაძლიერებული და დაბრძენებულები ხო უფრო სწორ ნაბიჯებს ვკავთ ეხლა ვნახოთ მომავალი როგორი ჩანს თქვენ 1 2 3 ნუ აი აქ ნახეთ ესე ჩანს აბა ვნახოთ გავშიფროთ ეხლა აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული უკვე ნუ ქალბატონის შემთხვევაში ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი გაძლიერებული ინტუიციური განვითარებული უკვე მენტალურად ესმით მენტალურად განვითარებული და რაღაც ინტუიციურადაც და სიბრძნე და წარმატებული კვერთხების დედოფალი ქალბატონებისთვის ძალიან კარგი კარტია სხვათა შორის შვიდიანის თასები ვისაც აინტერესებს პირად ურთიერთობასთან შვიდიანის თასები უკვე ეს არის შეხვედრა რომანტიკული შეხვედრა რაღაც თითქოს სიტუაციის დალაგება საუბარი სასიამოვნო საუბარი ქალაქ გარეთ გასეირნება ხო რაღაცა გეგმებზე საუბარი შეიძლება დაოჯახებაზე და საუბარი ეს იმ შემთხვევაში პირად ურთიერთობას განვიხილავთ ხოლო რაც შეეხება კარიერას ბიზნეს ფინანსებს აქ ჩანს თქვენი კარიერული წარმატება, იმიტომ რომ ზოგადად საერთოდ კვერთხები, ეს არის ენერგია, ხნეობა, რწმენა და მიზნის მიღწევა. ისევ და ისევ ჩანს ის ცხრიანის კვერთხები, სიტუაცია, რომელზედაც აწმყოში
იღებდით უკან, მაგრამ მომავალში უკვე უფრო თამამი ნაბიჯები ჩანს თქვენი მხრიდან. Თქვენ გადადგავთ ნაბიჯებს და ვნახოთ აბა რა შედეგს გამოიღებს ეს ნაბიჯები. შევეკითხოთ. Შესანიშნავი. Კარიერულ თვალსაზრისით ეს ნაბიჯები გამოიღებს თქვენი ნუ წარმატება. Ეს არანაკლები წარმატება იქნება, ვიდრე აი ეს წარსულის წარმატება. Ну, ცოტა ნაკლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო დასტაბილურებული იქნებით და უფრო ხანგრძლივი იქნება აი ეს წარმატება თქვენთვის. Რა თქმა უნდა, ეს უფრო კარგია, ვიდრე ძალიან გაგეხარდეთ და შემდეგ ეს კრახით დამთავრდეს, ეს ყველაფერი ხო არ არის კარგი, ხო? Ამიტომ აი ეს მიღებული წარმატება შეიძლება ისეთი ძლიერი არ იქნება როგორც წარსულის, მაგრამ იქნება უფრო ხანგრძლივი და უფრო სტაბილური, ჰარმონიზირებული. Ai am წარმატების ფონზე თქვენ ჩანხართ აი ასე. Კარიერულად წარმატებული. Რა შეეხება პირად ურთიერთობას, პირად ურთიერთობაში შანს გამართლება. Ცხრიანის მონეტები ჩანს. Ცხრიანის მონეტები თქვენ ფიქრი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ნახოთ აბა ფიქრი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორი სიტუაცია იცით? Ай სამიანის კვერთხები ამოვიდა. Სამიანის კვერთხები პირად ურთიერთობაში. Სამიანის კვერთხები ეს არის წარმატებული ადამიანი და არ ჩქარობს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამჯობინებს რომ უფრო იყოს დაკვირვებული, უფრო იყოს გონივრული, უფრო იყოს აუჩქარებელი, დაკვირვებული, ხო? Აი ეს ძალიან კარგია რომ თქვენ არ ჩქარობთ პირად ურთიერთობაში რაღაცა დასკვნების გამოტანას. Რა თქმა უნდა, არც უნდა იჩქაროთ, როცა სერიოზულად ფიქრობთ თქვენ დაოჯახებაზე, ერთად ყოფნაზე, აქ აჩქარება არ იმარგებს. თქვენ ჩანხართ აი ასეთი ადამიანი. ზოგადად წარმატებული, ზოგადად გაწონასწორებული უკვე და ნახეთ თქვენს გვერდით დაიწყდა ეს პიროვნება. აი ანუ პირად ურთიერთობაშიც ჩანს ნუ რაღაც ესეთი სიტუაცია. ეხლა მე არ განვიხილავ აქ რამდენად განვითარდება ეს დაოჯახებით თუ ასე შემდეგ, მაგრამ თქვენს გვერდით ჩანს პიროვნება. შეიძლება ეს იყოს სამსახურში გაცნობილი ადამიანი ან საქმესთან დაკავშირებული აი ესეთ რაღაცა საუბრების დონეზე ურთიერთობა ადამიანთან. მოკლედ პერსპექტივაში სამომავლოდ ჩანს ძალიან კარგი ინფორმაცია. Კარიერული თვალსაზრისით, თქვენი დაბრძენება, მენტალურად განვითარება, პირად ურთიერთობაში სიმშვიდე და გაწონასწორებულობა, რომ შეცდომას თქვენ არ დაუშვებთ და არ დაუშვებთ თქვენ ამ შეცდომას თქვენს პირად ურთიერთობაში საერთოდ ზოგადად. Და მოკლედ აი ასე ჩანხართ უკვე დაბრძენებული, დაჭკვიანებული, მენტალურად განვითარებული ადამიანი, რაც ჩემთვის და თქვენთვისაც მისაღები უნდა იყოს ასეთი ინფორმაცია. Მე ასე ვფიქრობ. Იმიტომ რომ შეცდომების დაშვებას ჯობს ისევ აუჩქარებლად ნელა გადავდგათ ნაბიჯები, ხო ასე? დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა კარტი ასე თემაზე. თქვენი წარსული, აწყო მომავალი, როგორ ხედავს კარტი. და კარტმა ასე დაინახა. Მადლობა თქვენ რომ მიყურებდით, რომ მისმენდით, ვინც იწერს ახლა ტაროს არხს და ვისაც გამოწერილი გაქვთ, დიდი მადლობა ყველას, უღმესი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ბარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.